მოკლედ მეგობრებო, დადგა ის ნანატრი დღე და ჟამი და 9 ივლისს Samsung-ი წარგვიდგენს ახალ მოდელს, ტელეფონს, საათს და სისტემასაც, რომელიც მხოლოდ ფლაგმანებზე იქნება ხელმისაწვდომი, როგორც ყოველთვის. მაგრამ მერე ნელა უკვე სხვადასხვა მოდელებზეც მოვა. ამიტომ არაჩვეულებრივი ინფორმაციაა, 9 ივლისს გვექნება უკვე ახალი ტელეფონი, Fold-ი, Flip-ი და როგორც ვეცვით Fold ან Flip Face და ახალი საათი და იმედია ახალი ბეჭედიც და საქართველოშიც იქნება იმედია მერე ხელმისაწვდომი. იმიტომ რომ წინა მოდელი არ იყო ხელმისაწვდომი, ფასიც მაღალი იყო და ფუნქციონალურადაც მაინც და მაინც ბევრი არაფერი არ ქონდა, ამიტომ ესეთი ამბავია და ვნახოთ რა იქნება. ამიტომ დაველოდოთ ყველა ერთად 9 ივლისს. უფრო დეტალურად კი რა და როგორ იქნება, შეგიძლიათ ჩემს გვერდზე გადახვიდეთ, ტექნოაურას გვერდზე და იქ ნახავთ დეტალურ პოსტს რა, როგორ იქნება, რა განსხვავებები იქნება და ასე შემდეგ. თუ მოგეწონებათ პოსტი, გამოწერა არ დაგავიწყდეთ აუცილებლად. არხიც გამოიწერეთ, დაალაიქეთ ვიდეოც, ფოტოც, პოსტიც, გააზიარეთ, გაუზიარეთ მეგობრებს და ეს ჩემთვის უკეთესი მოტივაცია იქნება, ასე რომ ვთქვათ.